ჰანო ჰუტი წარმოგიდგენთ. იოზეფ ვილსმაიერის ფილმს. TPI Trebis Production Internationales. Veraton Films CDF Raisa და სტუდიო Babelsberg-ის ერთობლივი ნაწარმოები. ფილმი დაფუძნებულია ფაქტებზე, რომლებიც მოყოლილია წიგნში მარლენ დიტრიხი ქალიშვილის, მარია რივას თვალით. დიდ ბალობას უხდით მარიასა და პიტერ რივებს ფილმის გადაღების დროს გაწეული დახმარებისთვის. ნიუ-იორკი, კარნეგი ჰოლი, 1965 წელი. Ich bin von Kopf bis Fuß auf Liebe eingestellt, denn das ist meine Welt. Filmში მონაწილეობენ: კატია ფლინტი, ჰერბერტ კნაუფი, ჰაინო ფერხი, ჰანს ვერნერ მაიერი, კრისტინა პაული და სხვები. Марлен დიტრიხი. ბერლინი 1929 წელი. მარლენ, ახლა გაიხადე იქ. ნახე, თითქოს ზუსტად ჩემთვის შეგერეს. არ მაინტერესებს. ეს კოსტიუმი თეატრისაა. ქირავა, ხომ შეიძლება? ვიცი შენი ამბავი. ჯერ უკან არაფერი დაგიბრუნებია. ახლა გაიხადე მარლენ. ნუ ვრა ზაბძირფასო. სპექტაკლის შემდეგ რაღაც ხომ უნდა ჩავიცვა? მართლა დაგიბრუნებ. სცენარის ავტორი კრისტიან ფანენშმიტი. კომპოზიტორი ჰაროლდ კლოსერი. მარლენ. მარგო. რა ლამაზი გავა. მაგდანს. როგორ ახერხებ ამას? გაქირავებიდან გამომიტანე. გასაგებია. პროდიუსერი და რეჟისორი იოზეფ ვილსმაიერი. მოვადეთ. ვიღაც ტიპი აგვეკიდა. მე შევამჩნევი. შეხედე. მოიცადეთ, ფროილაინ. მე რაღაც დაგივარდოთ. დიდი მადლობა. საღამოში ხვდებით. მე ხვამდის.
Ah, ez mesmes. Შეგიძლიათ წახვიდეთ. Приденяо кайзера ელის ქუჩა. აი ესე დაჭირე ხელი. მეღოთონება. ხედავ, მოეწონე. ცერ არის გიორგ. რუდი. მარია, სათხარდ. დედა მოვიდა. ჩქარა, გავიკეთეთ. დედა, დედიკო, მე გიორგი ამიყვანე ხელში. აგოცე დედიკოს. როდი ხომ იცი არ მიყვარს იმ ჭუჭყენჩიტებთან რომ აკავს ბავშვი. ისინი ბევრ ადამიანებს უთები არიან. ხედავ უკვე ავად გახდა. სრულიად ჯანმრთელია. წადიხერები დაიბანე. იცოდე ავა თუ გახდება შენი ბრალი იქნება. ამის ად არის? თავის ბიზნესულთან წავიდა. ვერ ხვდები ყველაფერი, მე რატომ უნდა გავაკეთო? დილით სტუდიაში ვმუშაობ, საღამო სპექტაკლი მაქვს. შენ კი მთელ დღეებს იმ შენ სულელ ჩიტებთან ატარებ. დაჯექი მოდი. დღეს სპექტაკლზე ცნობილი ამერიკელი რეჟისორი მოდის. ჯოზეფ ფონ შტენბერგი, ვიცი. ახალ ფილმს იღებს ემილი იანინგის მონაწილეობით, უკვე უამრავი ხალხი იყო მოსმენაზე, მომღერალი ქალის როლზე მსახიობს ეძებს. მე მაინც არანაირი შანსი არ მაქვს. პატარა როლი მაქვს, საერთოდ ვერ შემამჩნევს. ნახავ, ყველაფერი გამოგივა. დედიკო, მტკივა. ვიცი ბაჭია, სულ მალე მოგხსნი და ნახავ როგორი სწორი ფეხები გექნება. ინდუსტრიის რამდენი ვარსკვლავი კაშკაშებს ლურჯ ნათელ ცაზე, ინდუსტრიის რამდენი ღრუბელი დასურავს მსოფლიოს თავზე. ახლა აღარ გტკივა. დედიკო, შენც დაწექი ჩემთან. უნდა ვიმუშაო, ხომ იცი თეატრში უნდა წავიდე. ჩემო ბაჭია, ძალიან მიყვარხარ. გამშვიდობის. დედიკო, ექიმას გქვა რომ ფეხებზე არაფერი ჭირს. არ მაინტერესებს ექიმა რა თქვა. ვიცი ჩემ შულს რა სჭირდება. გიჩევ დღეს სცენაზე უფრო თავშეკავებული იყო. ცხები ყველანაირად ეცნებია რომ შტაინბერგს დავიმოაწონონ. შენ კი ისე მოიგეს თითქოს გულგრილი ხარ. დამიჯერე, ამაზე წამოეგება. წარმატებას გისურვებ. აბა შემიც. მადლობ. ყურადღება ვიწყებ სინჯების გადაღებას ქერატვიან ქალზე. თუ შეიძლება ტექნიკა სტუდიაში შემოიტანეთ. ეს ბერლინის კერა, იაფასიან ბორდლას გავს. მეტი ნაგავია საჭირო. მისტერ შტერნბერგ. გისმენ. შემდეგი ქალბატონი. ეს ჩემი ასისტენტი იოსი ვიტნერია. გთხოვთ დაბრძანდეთ. ყოველთვის ასეთ მოწყენილი ხართ? ნაპატიეთ. ეს თქვენთვის საინტერესო არ არის. ესე როგორც გუშინელის სპექტაკლი. თითქოს სულ სხვა რამეზე ფიქრობდით, სადღაც დაფრინავდით. ამას სამსახიობო ხელოვნება ქვია. ჯო. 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 სად არის? საჭმელად მივდივართ, არ ხშია? არ დაგავიწყდეს, ერთ საათში შეხვედრა გვაქვს. გამარჯობა. ეს ემილი ანინგსია, ალბათ, იცით. ის თამაშობს თავარ როლს. დიახ, ვიცი. ეს ბატონი პომერია, ჩვენი პროდიუსერი. სასიამოვნოა, მეგონა მოცეკვავების სინჯების გადაღებას მოვრჩით. ფროლიან დიტრიხი. მინდა ფროლიან დიტრიხი ლოლას როლზე მოსინჯოთ. ლოლას როლზე? გაიარეთ, შეიძლება. ქუდი მოიხადეთ. პალტოც გაიხადეთ. ნამდვილი ძროხა. კუბემ კალმ. ნამდვილი ძროხა. დიდი მადლობა, საკმარისია. მივდივარ თუ არა? იოსი, შენ წაღავ, მეც მალე მოვალ. დაბრძანდი. ხომ გაიგონეთ ამ როლისთვის არ გამოვდგები. რატომ? შემომხედეთ, ძალიან მსუქანი ვარ.
ხვალდებით გელოდებით, კინოს ნიჭებს გადავიღებთ. რა მიმღერეთ? რა მიმღერო? სულერთი? ვიღაიტირებს თუ ყველაფერი დამთავრდება, ვიღაიტირებს. როცა შენს ადგილს სხვა დაიკავებს, ის მის ნახვამდის და შენც მშორდები. მე კვლავ მარტო ვარ, მე კვლავ მარტო ვარ. ჯო. შენ რა დაგსინი? ვინ არის ეს გოგო? ის არ მომდი არ გამოდგება. არ გამოდგება, ამას რა ფიქრი უნდა თითქოს ახლა გაიღვიძაო. თვალებზე რა შირს, თითქოს არ ახლავს თვალებს. ლოტა რა სიტყვი? მაში არის რაღაც ისეთი. ლოტას ნუსმენ, ამან რა იცის, ქალია. ჯო. ბატონებო. გადაღება სამ დღეში იწყება. ემილ. ჩემი სოსის მომაწოდე. ტელეფონი დავკარგეთ. მალე დღეს რაღაც ხასიათზე არ ხარ. იცი, ჩემო ქმარმა თავი ჩამოიხრჩო. კარგი, კარგი. ყველაფერი დაკარგა, ხოლო ჩემი ქურქები დამრჩა. კომიცი პოლიტიკა არ მაინტერესებს, გართობა მინდა. გუმარჯოს ბატონებო. ქალბატონებო, ცუდად იქცევით. ქალს ქალთან ყოფნა არ უხდება. შეხედებით მოსულა. ჩვენი დრუსები. თან ოფიცერი ყოფილა. ჯერ კოცნით. აქ. და აქ. ვერ ხელს ადევთ აქ. ხელები გაწიე, იდიოტო.
Zadvar gemsakhurot. Pekhsats mailebi dagisvoldat, batono ofitsero. Tsavidet. Tsavidet akidan. Scena 25-2, dubli 4. გაჩერდით. მალე. ეს არის. ეს ისთვის არის აღნიშნული. კიდევ ერთხელ თუ შეიძლება. ემილ. ემილ. ხედავი ეს დაიჯერე. სადა? აი, ასე უნდა იყოს. პირდაპირ უნდა იყოს რომ დაოდით რიხ. შეეცადეთ წარმოიდგინოთ. ის სულით ბოზია, კუჩის ხალია, მაგრამ გარეგნულად აფროდიტეა. და კიდევ Absolutori simshudia sadira. Me tken gitsavdit Pomertan, Yaningstan, studia Upastan. Anu tken kholot tavskian artsvent, mes matsvent. Vitsi, akhalbeda khart, magram isits vitsi rom mushaoba shegizliat. Me amashi dartsvnebuli var. Trezi tu sheizleba marto damtove. Karge Frau Dietrich. აი ეს და გავიწყოთ. დიდი მადლობა. რა უდიდრე, ყველაფერი გზია? იოსი, დარწმუნებული არავარ რომ ამ ყველაფერს გაუძლებ. უნდა გაუძლოთ. თქვენი ხართ? შარლოტა ზაიდლიცი. ლოდა. მისტერ პომერის თანაშემწე. ყველა გადაღებას ვესწრებოდი და მინდა დაგარწმუნოთ რომ ყველაფერი კარგად მედის. მართლა ასეა, მისტერ შტერნბერგის ყველა ფილმი ნახე მაქვს. დამიჯერე, ასეთი წერული ნამუშევარი არც ერთი არ ყოფილა. ჯარის კაცის ქალიშვილი არტირის. ყველანი თქვენი გულშემატკივრები ვართ. ეს ქალისთვის რთული პროფესია. თუ ვინმესთვის გულის გადაშლა დაგჭირდებათ, იცით სად შეიძლება ჩემი ნახვა. დიდი მადლობა. ჯო, იმედი გამიცრუე. მეგონა შტერნბერგი მაგარი რეჟისორი იყო. ნამდვილი რეჟისორი. ჭკვიანი. მიჭიერი. დაუცებრას ვხედავ. ხელში შემშერთი საშინელი. უნიჭო პარტნიორი. ჯო. გული ცუდი მრჩეველია. ებილი. აღმოგებინული ისეთ თქმა გინდა. ეს ხომ აშკარაა. ბატონ ფონ შტერნბერგს ფრაუ დიტრიხი შეუყვარდა. ყველა ამაზე ლაპარაკობს. მე ვხედავ ეს მინდა რომ რა შეიძლება კარგად ითამაშოს, როგორც ჩემ, როგორც ხებმა. ის ჩემს ფილმს დაღუპავს. ჩვენ უბრალოდ ეჯვიანობ. რა სიზურელეს ამბობ? ფილმის გადაღება რომ დამთავრდება, ფრაუ დიტრიხი აღარავის აღარ გააცხენდება. ცდები მინდა. თქვენ ყველანი ცდებით. ხო. ხო, ხო. პირველი დუბლი. კიდევ ერთი დუბლი. ემილ. ემილ. გამოგივიდე, გაგიჟდი? აჩერდი. რა იყო? რა ხდება? რეალისტური იყო? ჩემს კონტრაქტში არწერია რომ კლან, ყველანი იდიოტები ხართ. მალენ. მალენ. მისტერ ფონშტერნბერგ, თქვენს ვარსკვლავს გადაეცით რომ ის არანორმალურია. კეთილი ინებე და ყურადღება მიაქციეთ რომ არ მომკლას. თქვენ ხომ რეჟისორი ხართ? კარგი, ყველამ დაიგავოს საწყის პოზიცია, თავიდან ვიღებთ. კიდევ ვერ დუმს? დიახ, სწორად გაიგეთ. და თუ შეიძლება წესიერი ქალბატონის თამაშს თავიდან ანებეთ. თქვენ ქუჩის ქალი ხართ, გესმით? კეთილ შუბილ ქალთა ინსტიტუტის კურსდამთავრებულო. მე ნიჭიერი ადამიანი მჭირდება. თქვით. თუ შეიძლება გთხოვთ, ფრაუ დიტრიხ. მალენ. მალენ. ჩემი ტანჯოქსი ამოვნებთ, სწორედ მივხვდი? არ მესმის, აგინდა თქვენ შესანიშნავი იყავით, მინდა და მომელოცა. ეს საშინელება იყო მისტერ ფონშტერნბერგ. იცით რა მინდა? მინდა რომ ეს ყველაფერი დავივიწყო. მინდა თქვენს დაგივიწყოთ. არა უშავს ცხოვრებაში ამაზე უარესი რაღაცეებიც მინახავს. ფუშენ. ესე იგი, ჩემთან ერთად
Hollywoodში წამოსვლა აღინდათ? ძალიან ორიგინალურია. შეიძლება სახლში მიგიყვანოთ. არ მინდა ის გავაჩერებ. Правдит, вы серьёзно отговнебит? Мы фикров про мамалашиц ერთად უნდა ვიმუშაოთ. Замохвалт? Не, Hollywoodში. Дяди, спасибо. Эй, закитхули гад? Ара. Кчукнит. Дяди, спасибо. გინდათ ჩვენთან დაგპატიჟებთ ვახშამზე? მე და დედა ჩემი ვერიდან რომ წავედით 14 წელს ვიყავი. ეს საშინელი მოგზაურობა იყო, მაგრამ როცა ყველაფერი დამთავრდა, მგზავრები გემბანზე გავედით და დავინახეთ თავისუფლების ქანდაკება. ამერიკა. იმ ქვეყანას უნდა მომადულდა ყველაფერს, რასაც მივახწიე. ჰოლივუდი. შორს თქვენი. უფრო სწორედ იმის, რომ იქ ასეთი კარიერა გაიგეთეთ. თქვენ მსახიობებით ამბიციური ხართ. რა სწრელია. Тами მსახიობი არ არის. მე პატარა მარიას ვუვლი, როცა მისი მშობლები სახლში არ არიან. არ ამგონია ეს მისტერ შენბერგისთვის საინტერესო იყოს. ყველაფერი ძალიან გემრიელია, თამარა. დიდი მადლობა. ყველა რუსი ქალი გემრიელ გერძებს ამზადებს. თქვენ რუსი ხართ? ალბათ ბელორუსიდან ჩამოხვედით. დიახ. მისი ოჯახი რევოლუციის ძინააღმდეგი იყო. გამოვეკეთეთ, სხვა გზა არ გქონდა. ის პირდაპირ ჩვენთან აღმოჩნდა. აჰ, კარგად მეკცევიან. ჩვენთან ცხოვრობს. თამი ჩვენი ოჯახის წევრია. აი ჩვენი დიასახლისი. ამას მხოლოდ განსაკუთრებული სტუმრებისთვის აკეთებს ხოლმე. მე სიყვარულისთვის ვარ დაბადებული. ეს არის ჩემი სამყარო, ამის გარდა არაფერი გამაჩნია. თავს ვერაფერს უხერხებ. მე ხომ სიყვარულის გარდა არაფერი შემიძლია. Was soll ich machen, meine Natur? Ich kann halt Liebe nur und sonst gar nichts. შესანიშნავი საღამო იყო, მარლენ, დიდი მადლობა. Джо. Да. Я снизу. Пехсас на сезон на рига гхснет. О. Нет. Джо. Джо. Марлен. Мецоли мхავს. თქვენ გათხოვილი ხართ. მე შენ მიყვარხარ. იმას კიდე წავიდე. როდის რას ეთქვი? ეს არაფერს მკითხავს. დიდი ხანია ესეთ კითხვებს აღარ მისვამს. წვნიანი მოგიტანე. მოწვევა მივიღე პარამაუნტის სტუდიიდან. გილოცავ. მათ წინადადებას არ მივიღებ. მე აქ ვჭები ბერლინში, უფა სტუდიაში ვიმუშავებ. კონტრაქტი შემოგთავაზეს? შემომთავაზებენ. მე ორგვერაში მივდივარ. პრემიერას არ დაესწრები? ვერ დავრჩები. შემდეგი პროექტი უნდა მომამზადო. წამოდი ჩემთან ერთად ჰოლივუდში. ხოდოთ ერთ ფილმს გადავიღებთ. ბავშვო, კი ის იქით ვერ წამოვიყვან. მის გარდა ამ ქვეყნეთ არ მიმყავს. რომელ ბავშვს მე ლაპარაკები? მას დიდი ხანია აღარ სჭირდები. ერთები, სხვა დედა ხავს.
ჩემი თვალეთ ნახე მარია როგორ არის მიჯაჯული თამარაზე. თამარასაც ძალიან უყვარს. შენი ქმრისა და მის ურთიერთობაზე აღარაფერს ვიტყვი. გარგაბედო, ჩემს ოჯახზე ასე ლაპარაკი. 5 წუთს გაძლევ. ეს ჩემი სამშობლოა, ჩემი მშობლიური ენა, ჩემი მეგობრები, აქ არის მთელი ჩემი ცხოვრება. 5 წუთი გაქვს, მოიფიქრე, წამოხალ თუ არა ჩემთან ერთად. მხოლოდ ერთ ფილმს გადავიღებ. გვერდით ყოველთვის ისეთი კაცები ვყავს, რომლებაც იციან, როგორ უნდა ვიცხოვრო. ვიცი. მე მშვენიერად ვიცი. შეგონია რომ იცი, სამწუხაროდ 4 წუთი დაგჭირა. მარლენ, დაჯექი. ის ფიქრობს, რომ ყველაფერი იცის ჩემს შესახებ. გადაღებების შემდეგ დაგზამებდა. აღარ ვიცი როგორ მოვიქცე. ჩემი სახლი მოგეწონებათ. სუფთა ჰაერზე გასეირნება მოგიხდებათ. დაწყმარდებით. ლოდა. რა იყო? პომერიოფას კონტრაქტს არ გამიგრძელებს, ასე არა? ჰო, ასეა. რალამაზია. ეს ჩვენ მემკვიდრეობით გადმოგვეცა. მამა ჩემი სადაზღვაო კომპანია ალიანსის დირექტორი იყო. თქვენ? არ ვიცოდი გათხოვილი თუ იყავით. მე გათხოვილი არ ვარ. კარლ? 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 ნება მომეთით გაგაცნო ჩემი ძმა კარლი. ეს მარლენია. ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს. რა დამთხოვება? თქვენ მაძმამ ჯგუის სასწავლებელი გაგვეთილი ჩამიტარა. მინდა იმ სახლის გამო ბოდიში მოგიხადოთ. რატომ? საკმაოდ ბევრი რამ ვისწავლე. როგორი თანამიმდევრობით იყო? ტუშები კისერი, მერე მკერდი. თუ ჯერ მკერდი, მერე კისერი. რა ხდება? ჩვენს მეგობარს უყურს ადამიანების უხერხულ მდგომარეობაში ჩაღენება. თქვენი ძმა კი შანს არ უშვებს ხელიდან ქალებს უხეშად მოექცეს. დაგტოვებთ. Na gut. Gar gehen wir erst mit dem Kaffee? Aber hart davliot. Ich gehe reiten. Mit Schrenet gavisernib. Darf ich mir? Შეიძლება მე წამოვიდე. Es ist in Ordnung. Lotte, ich habe dich immer gekneben. Also chat smuli zamokhot. Mem goni rames mouzebni. Wie lange werden Sie mich? Gedev dit khas una matsvalot? Gatsvalot. Lotte, gagzdeba chemi tanjva, rodis magadiebt. Uke gapatiet. თქვენ სამხედრო ხართ? ლეიტენანტი ვარ, მომარაგების სამსახურის ოფიცერი. ოფიცრებს გულგრილად ვერ უყურებ. მამა ჩემი ოფიცერი იყო. ადამიანის საოცარი ქმნილებაა და ამაში სასაცილოს ვერაფერს ხედავ. ამის შესახებ მუდამ წერდნენ და წერენ დღესაც. ადამიანის საოცარი ქმნილებაა და ამაში გასაოცარს ვერაფერს ხედავ, რადგან ამბობენ ღმერთმა შექმნა ეს სახე თავისად. ჯარის კაცი, რომელსაც გესნერი უყარს? დიახ. საერთო ინტერესი გქონია? ჰაინრი ჰაინეს მიყვარს. მართლა? გიორდერლინიც. და რა თქმა უნდა, ფერდინანდ ფონ ფრეილიგრატიც. გიყვარდეს სანამ შეგიძლია სიყვარული, სანამ ჩამოხრავს ბედისწერი საათი. სანამ გულმოკლული აქვითინდები შენ ეძირფასი სატრფოს საფლავზე. ან გრებან შტეს და კლაკს. ო გაუფრთხილი ამ სიყვარულს რომ სათუთად გულით ვატარო, ვიდრე სხვა ტკბება ამხურვალე უძირო გრძნობით. რა სისულელეა. ჩემთან თამაში არ გჭირდება. მსახიობი მარლენ დიტრეხი არ მაინტერესებს. Marlen. Wie wäre es, wenn Sie Ajak da mutter Tave. Hierher liegen. Ich muss zurück nach Berlin. Schön, der Dabrunde. Der deutsche Schnelldampfer Bremen, der erste Frühjahr bei Leuchtturmstapel gelaufen.
ბაჭია. ლედიკო, ნახე რა დაგიხადე. ეს ბალერინა. ო, ბაბას ეცეკვება. ძალიან ლამაზია. ბალტო ჩაიცი, სახში უნდა წავიდეთ. ორი საათი დააგვიანე. გამარჯობა, დედა. ხომ იცი, არა პუნქტუალურ ხალხს ვერ ვიტან. ამერიკაში სამუშაო შემომთავაზეს. ამერიკაში? ჰოლივუდში. მერე რუდი? ამერიკაში ნამდვილი ინდიელები არიან? შენ ოჯახი გაქვს? ვიცი. ამერიკა. შენგან არაფერი გამიკვირდება. დედა, ძალიან მიყვარხარ. ლენა, რა არის ეს? როგორ ცხოვრობ? წავედით, ბაჭია. ნახომდით, ბაბა. სად არიან ამ დღეს? კარტოფილი უკვე მოიხარშა. ალბათ ბებიასთან ისადილეს. მაშინ შენ მაინც წამოდი. დამი. რა? მარლენი ალბათ ცოტა ხნით ამერიკაში წავა. მარია? ის აქ დარჩება ჩვენთან. ჩვენთან. მე მგონი დროა ფეხებზე სალტერი მოვიხსნათ. მართლა? ო, მართლა. მართლა ამერიკაში წახვა? ჯერ არ ვიცი, ბაჭია, ვნახოთ. ხედე, ჩანთა მოიხსენი და მამას დაუძახე. მარია. სად იღავით ამ დღეს? ნუ ჩვენოთ ვერ დაიწყეთ. ყველა ფერი გასაგებია. მაბადეთ. ყველა ფერი გასაგებია. გასაგებია, გასაგებია. მარლენ. მარლენ, გეყოფათ. მე თავსიკლა. გადაღებების აჭმელი საყლი სარეცხი ბავშვი. ყველა ფერი ჩემი გასაკეთებელია. რაკჭირს. მე ვშოულო ფულს. შენ არაფერს წარმოადგენ. მორჩი. გეყოფათ, ბავშვი გიყურებთ. გინდა რომ თავიდან მომიშორო? რას ამბობ? ყოველთვის გრძნობდი რომ ღალატობდი. ღალატობდი? პირველად ვინ მისუღალდა? ნუ ყვირი. ბედავდა ეჭვენობის ცენებს მიწყობ. რამდენი წელია ერთმანეთს უცხოები ვართ. ხელსაწყოები ვიძიცული საყვარლებს და ჩერდან პრეზენციები გაქვს. მე შენთვის შესახში არ მიღალატია. ამას რა მნიშვნელობა აქვს? ჩემი დაბავშვის უპატივცემულობაა. და მის ვუყვარ ვარ. ის მარტოა, მეც მარტო ვარ. აქედან მოვის რეინბოს. ვიღაც ქუჩის გასა არ მივცემ იმის უფლებას რომ ქმარი და შვილი წამართოს. დაჯექი. აკამდე როგორ მივედით? დედიკო, ძალიან ლამაზი ხარ. შეიძლება მე წამოვალ სადგურზე. მინდა რომ გაგაცივა. დამიწამო მიყვანს. არა, ჩემო ანგელოზე არ შეიძლება. სიცხე გაქვს. არ მინდა რომ წახვიდე. არც მე მინდა, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. ყოველ დღე მოგწერ წერილებს. შენც მომწერე. რა ჩემო გიტანო საჩუქრად კარგი?
გინდა ის გაგატანო? ნაიკა. არა ბაჭი, ეს ახლა შენია. მინდა რომ შენც ისეთი წარმატება მოგიტანოს, როგორც მე მომიტანა. დაიძინე. ჩემს ჩამოსლამდე ტამი მოგივრის. ის უ შენდან იქნება. ბატონო იანი, საქეთ კამერისკენ გამოიხედე თუ შეიძლება. დიდი მადლობა ფრაუ დიტრიხ, გაიგიმეთ. აი მგონით რომ მოვიდა იმ გიჟებთან გაგიშვათ ამერიკაში. ედაუთ? გიჟები ყველგან საკმარისად არიან. მარლენ უნდა გაგაფრთხილოთ, ჯოს სიმართლეს გიმალავთ. ეს თქვენი კრახი იქნება. ძალიან კეთილი ხართ. სულ ხერზე ფიქრობთ. გავიგე ჯონ ფილმში შავი კადრები ჩასვა. შავი კადრები? დიახ, კადრში არაფერი ჩანს. ეს ისიც რისთვისაა? პუბლიკამ აპლოდისმენტებით რომ შეაფასოს თქვენი მედიჩრობა. მარლენ. ვარგო. მარა ჯორებრივად გამოიყურები, შენ ზირ გიჟდები. დარბაზში უნდა შევიდეთ. საღამოშვიდობისა. მოდი მოგეხვიო მარლენ. წარმატებას გისურვებ. ნება მომიცით გაგასნოთ. ეს ჩემი ქმარია, რუდი ზიბერი. შარლოტა ზაიდლიცი, ერი ხომერთან მუშაობს. ძალიან სიამოვნო. ეს კი მისი ძმა ლეიტენანტი კარლ ზაიდლიცი. საღამოშვიდობის. ალბათ ძალიან ამაყობთ. დიახასია. წავიდეთ. ასე რატომ მოგაშტერდა? მე რა ვიცი. კარლ გაგიჟდი? რა ვქნა, თავს ვერაფერს ვუხერხებ. მე სიყვარულისთვის ვარ დაბადებული. ეს არის შემი სამყარო, ამის გარდა არაფერი გამაჩნია. მარლენ. მარლენ. რეზის ეს არის შენი ვარგი. დიახ, ხალბატონო. ძალიან მოწესრიგებული ხარ. მე ვერაფრით ვერ ვახერხებ ამას. თქვენი სახლი წამოვიღე. აი, მოვედით. მითხარი ხომ არ მიღალავდა. წარმატება მისურველოდა. მარლენ, მინდა დიდი წარმატება გისურვო. სად არის? დამშვიდობებას ვერიტას. წარმატებას გისურვებ. იოსი, ჩემო ძვირფასო იოსი, რომ იცოდე როგორ მომენატრები. მეც ჯოს დაუჯერე და ფულს მოუფრთხილდი. ნახავ, ყველაფერი გამოგივა. ჩასხდობა დამთავრებულია. დედა, დედიკო. მარია. ჩემო ანგელოზა. მე რეპეტ გავაჩერე, ისე მეხვეწებოდა. დამი, ყველაფერი რიგზეა. დედიკო, ხომ არ ბრაზდები ჩემზე? არა, ძვირფასო არა. მაკოცე. მაკოცე.
ჩასხდომა დამთავრებულია. უნდა ახვიდე. ეს წაიღე, რომ არ მოიწყინო. დიდი მადლობა, ჩემო პატარა. ძალიან კეთილი ხარ. ქას გაუფრთხილდი. წარმატებას გისურვებ. როდი, ნახვამდის. შემოდი რეზე. კარ. Bremer hapenamde modiyor. სახში დაბრუნება მინდა. მე რა რაგიშლის ხელს? არჩევანი არა მაქვს. არჩევანი ყოველთვის არსებობს. მე არაფერს არ ველოდები შენგან. უბრალოდ მიყვარ ხარ. იქ ფოტოგრაფები არიან. უნდა წავით. ფერდინანდ ფრეილიგრატი. ახალი ლექსები ცხოვრებას იყალბისას. ბევერლი ჰილსი, 1930 წელი აპრილი.
Ай, შენი სახლი. ამ ხედა სახლი მარტო ჩემია. Вот опрос фулс парамонту ихтис. Мадам. დიდი მადლობა. თქვენი სახელი რომ არ ვიცი? გარი მქვია, მადამ. გარი, ძალიან სასიამოვნო. მის დიტრიხ კეთილიკოს თქვენი ჩამორძალება ამერიკაში. დიდი მადლობა. ხოლო თქვენ შემდეგ? აკ ბაღია. ბაღში აუზია. ბანკში ანგარიში უკვე გავხსენე შენ სახელზე. ზღოლის გარდა საკუთარი მოსამსახურე პერსონალი გიყოლება. sondern auch Personal im Haus. Juanita, Carlos, გაიცანით მის დიტრიხი. გამარჯობა. გამარჯობა, მადამ. გამარჯობა, მის დიტრიხი. ბანკას გახდაში დაგეხმარებით. დიდი მადლობა. აბა, რა სიტყვი? შროშანების უნი თავს მადგიებს. ახლავე გადავყრით. არა, გადაყრა, რა საჭიროა? ეს ხომ ძალიან ძვირიღეს. საჭიროა, მე ეჩვია მოითხოვის რა წინდა. შროშანები. შროშანები? თუ შეიძლება აქედან გაიტანეთ. ახლავე. შეგიძლიათ კონტის დაიტოვოთ? გმადლობ მის დიტრიხ. გამომწევით, მადამ. მადამ. ებრძანდით. როგორ ციქნა ახარ? ამა მას უთქე. მაროკო? ჩემი პარტნიორი ვინ იქნება? ჯოს მადლობას გადავხდი. ამ ყველაფერს მადლობას. არ ვიმსახურებ. Danke für alles. Jo. Ja? Po. Gelodebi. Danke. დიდი მადლობა, ჯო. სულ მალე გაიცრებ მას. Lass uns was essen. Zavedit. Ich komme. Gudebi isemshia. Das hatte ich schon. დღეიდან გერმანულ ღორმოცელობას წერდი უნდა დაესვას. ძალიან მსუქანი ხარ. გასახტო მიმარილი. Schuke. Senk die Augen. Tolle wieder Harre. Heb den Kopf. Tabe zevit asti. Dreh dich langsam. Nenne mehr Brune Marginio. Nein, nicht so schnell. Asse Zapatara. Nela. Ich hab dir 100 Mal. Ас чер гитхари. Нела уна имозао. Нела. ეს უფრო ეროტიკულია. ამას ხსნე და შენს ტექსტს ამბობ. და გახსოვდეს, ხმადაბლა ლაპარაკობ. სულ უფრო მეტად მომწონ ხართ. გარე, ხელს ხომ არ გიშლით? ისეთი გზრმა მაქვს, რომ მე არ გჭირდებით. თუ შეიძლება აქ მოდით. თვალებში უყურებ. სამამდე ეთვლი. 1, 2, 3. და მე რეუბნები. სულ უფრო მეტად მომწონხართ. მე მგონი ეს ძნელი არ არის. თუ ძნელია. მე არ ვიცი ეს ხანერეთ როგორ გავაკეთო. ისე გააკეთე როგორც გეუბნები. ხმა? კამერა მიდის. კადრი 53.3. კამერა ჩაერთო.
Action. Сул, про меня дать мам Донхарт. Когда кабулия? Хелис Канкали, Гаргат Гамови, да, Диди Мадлова, Тревис? Вици, я вам так танжа, маграм. Дех. Гарри. Шемодит. Я суплю вода, что я могу сказать. Из перфекциониста я чем совет. Нам были Брусселия. Марлин, это я много говорю. Ты сказал, что чем с гараши, а на персер тормоз. Холливуд, я вас слабо без гараши верьер себе. Дрес гада, я без дрест, кони мне говори, кали верь да винахе. Из парик махер тенарис. И цитру мели саатия. Сам же хорот саатия ромакс. Сама герут мемакс. Джо Пон Штернберги, Холливудис, Ахалстан Дацклис. Марленис, Уламазеси Пехеби. Ахали Грета Гарбо, Марлен Дитрихи. Дарчи чем-то. Эс журналисты бис мой зоне бат. Вергави ге койдас, рядом гешиния, там журналисты бис. Ими да вону, мат, эрте ситру че узлет, че не цхоле вам тлеем, на че цволем. Исе не ярин нам дулю вас гуэбли. Ура от мат, сота сухты. Халдели че ухтабит. Hallo Joe. Hallo Joe. Noch eine Woche. Ja. Oh. Seh dich morgen mal. Hallo, ich hab da mit. Ja, Mann. Ha. Leider. Samt zu Harald. Aline. Marlen. Ну, я свин мастула. Чем не гарим за лень, что еще топит? Вы сам ром гайгус. Ну, геши не гарим, если бы стыли сейчас. И сейчас до сармо десерти маршрути, да урса адземец, а гарас то десарчеба. Полутви сас просинди ене ялибиякус. Ну, мито дорогур момент, а траверни мо. Эт куря си давон тарут, гадах вепсум, на мой тмино. Джо, аксул мардовар. К маршрури момент, а тра. Шен сул сагутар пильм за пикроп. Чем ты сайш до тверицли? Та вся сацина отговорила ваше игде. Гридан, это сминда, има сгавагетев. Шен на контролев, чем сгарегнобас, чем карьерас. Има стурогу на мовиксе, когда гэбс мой дазе. Чем и пирады цховреба, мэмэ кутнис. Хвал, гада сага мой дазе, эрти сати та дрема хвал. Интервью гавс, журнал, фотоплейста. Твой нука шея чует хакауроба. О, рами да дамеки тха. Мара год твой ник ирвали фильмы о Холливудчи. Дех. Мисс Парсонс, Михаил, я кроме хедот. Диди Мадлоба. Давай зандит. Име дия гарри ти не он беги арик неба. Вики, дзален гау хардеба. Маша се мис Дитрих, мит харит. Рогор мокц анте Америка. Мы не уважаем своего коня, коруба момтос. Мы ждем, бег там уже обезьян со всем умным маграм. Чем я ожахи меня треба? Ожахи? Я харита Дитрих готовили вам. Оара. Брод мисс Дитрихс. Далее кто Джо? Джо би Амарлин мами амбос. Эсеги готовили ха? Я хмем кашеш сенеч навик Мари, да калишули Мария. Румели сам кое кнет кое на земле тат мигварс. Гого на мато датовет. Сисулу лей, опреситу, симис мухоларум, кмари да шули хаус. Карги.
Rudi უნდა ჩამოვიდეს. დიდი მადლობა. მარიაც უნდა ჩამოიყვანოს. ყველანი ერთად ითამაშებთ. როგორი ბედნიერი ოჯახი გაქვთ. ახალ მოდას შევყვეთ საფუძველს. ქალი, ვამპი, დედა. შენ მითხარი რომ მხოლოდ ერთ ფილმს გადავიღებ. აქედან მივდივარ. ამერიკის პრესა არ მაღელვებს. პარამაუნტის ხელმძღვანელობას უგებელაფარაგე მომავალ პროექტზე. ჯო, შენ მითხარი მუშაობა მხოლოდ 6 პირას გაგზადება, უკვე 3 თვე გავიდა. ბერლინში უნდა დაბრუნდე. მარია შევპირდი. შენ მთელ ამერიკას დაიპყრობ. და არა მარტო ამერიკას. ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ წადი ბერლინში, ქმარშვილი წამოიყვანე და დაბრუნდი. სხვა გამოსავალს ვერ ხედავ. უკან დასხევები გზა აღარ გაქვს. ნარწმუნებული არა ვარ, რომ რუდი მოინდომებს აქ წამოსვლას. როგორ მე დაითანხმე? მოაწყო 10 წუთი შეხო მსახიობი ხარ. რუდი თვითონ წვეც რა უნდა? მნიშვნელობა არ აქვს რუდის რა უნდა, მთავარია მე რა მინდა. შენ ჩემი წყალობით ცხოვრობ. ის კი შენი წყალობით. დაბინჯერებეთ შეეგუება რუდი ჭკვიანი კაცია. Ich weiß nicht, ob ich dann erst bednieri wiknebi tu ara. Berkavi geraginda. Popularobaze otsnebob tu bednierebaze. Marokom qvela rekordi moxsna. Hollywoodi mkhokhari aplodismentebit egebeba Marlen Dietrichs. Berlin, 1930 წლის ივლისი. აი ეს. ჩემ ანგელოზე როგორ მომენატრე? დიდხანს იყავი წასული. ჰო, ზოგჯერ მატარებელი გაუჩერებლად მიდის, ამიტომ იქიდან ჩამოსვლა შეუძლებელია. 200 რუბლია. შესანიშნავად გამოიყურებით. დიდი მადლობა, ტამი. არაჩვეულებრივი ფორმაში ხარ. ეს ყველაფერი შენია. ინდოელი ჩამომიყვანე. კი, ჩამოგიყვანე. ჩემო ბაჭია, ხომ არ ავიტყოფობდი, როგორ არის? რა საშინელი ამინდია აქ? ადამიანი შეიძლება მოზრდილობისგან მოკვდეს. მუშაობით დავიღალე. რა კარგია ჩემ სახში რომ ვარ. ტამი, ბავშვი დააწვინე. დედიკო ძალიან ბევრ ფულს ხომ არ ხარჯავ? მამიკო, შენ უკვე ძალიან მდიდრები ვართ, ასე რომ შეგვიძლია თავს. ამის უფლება მისცეთ. ხო, ჩეკი ჩამოგიტანე. $5000 ჩეკი? მარლენ. ისმენ ზერფასო. მე. ორსულადაა. ორსულადაა? როგორ თავს არ ისავდით? რა ვქნა? ბორტი უნდა გაიკეთო, ამას რა კითხვა უნდა? ახლა სკანდალი გაგვაკდა. ასე არ არის, რუდი. კარგი დახვედრა მომიწყეთ. რუდი ნამდვილი იდიოტია. ძალიან ძუხარ. არა, ტამი, მე ვძუხარ. დიდი მადლობა, კარლ. ძალიან მომენატრე. მე ძალიან მომენატრე. ლოტა სად არის? ომერთან სტუდიაში. სხედან დაფიქრებენ, როგორ დაიბრუნონ მარლენ დიტრიხი. ის ახლა ძალიან პოპულარული ქალბატონია. ძალიან უნდა შეეღვეთონ. დაუჩოქონ. შენ სიმღერას უკრავენ. როგორ შეგპირდა რომ ჩემს გულს მოგიწვნი? ამით ხომ სხვას ვატკენ გულს. სილამაზე ვერ იქნება ერთის. ზედა ვარსკვლავები ხომ ყველასია. არ ვიცი ვის ვეკუთვნი.
გონი ჯარისკაცი შემიყვარდა. ჯარისკაცი, რომელსაც კესნერი უყვარს. კარლ, ყველაფერი უცებ შეიცვალა. ჯო ამბობს, რომ პუბლიკას ვეკუთვნი, მაგრამ ჩემი სახლი აქ არის და არა იქ. ეს ამერიკელები ნამდვილი არანორმალურები არიან. არანაირი კულტურა არ აქვთ. არ წაუკითხავთ გოეთე შილერი. არ გაუგონიათ მოცარტი, შუბერტი, ბრამსი. ეს ხომ წარმოუდგენელია. საჭმენი საშინელი აქვთ, თუმცა მაიცარჯა. ყველა შეჭირდება ეს ყველაფერი. მინდა, რომ ცნობილი გავხდე. დიდი ხანია ცნობილი ხარ. პომერი კარგ კონტრაქტს გაგიფორმებს, შეგეძლებრენში დარჩი, იმიტომ რომ აქ შენი სახლია. კარნო, უკვე ვბრუნდები. 4 ფირმზე გავაფორმე კონტრაქტი. მე და ჯომ უკვე დავიწყეთ შემდეგ პროექტზე მუშაობა. როგორ მოიქცეთ? ეს შენ უნდა მითხრა. აქ შენ მაკავებ. მაიძულებ რომ დარჩე. დიდი სკანდალი ატყდება. ხმარს გავეყრები, მე ჩვენ დავქორწინდებით. მე შენ და მარია ერთად ვიცხოვრებთ. 4 შვილს გაგიჩენ. სიბერემდე ბედნიერები ვიქნებით. შენ სახლში ვიცხოვრებთ, ჰერენდორფში. ხო, ასე იქნება. ასე იქნება. წადე. ჯერჟენ. არ შენ პირდი რომ დამელოდები. აუცილებლად. ჩქარა, ბაჭია, დამი. მერტი თუთი, ახლავე. როგორ არ გესმის, მინდა რომ ჩემი შვილი ჩემთან ერთად იყოს. როგორც კი მიხვდები რომ მარია იქ თავს თუდად ხსნობს, მაშინვე უკან წამოვიყვან ბერლინში. мама თუნდა წამოვიდეს. არა, მარია არ მინდა ცხოვრების ბოლომდე მისტერ დიტრიხი ვიყო. ნამდვილად არ მინდა. ბევრლი ჰილზი, 1933 წლის მარტი. ჩემი ქმარია. სასიამოვნოა. აი, მისტერ რუდი დიტრიხი. მე ინება მომეცი ჩემი ქმარი გაგაცნო. რა თქმა უნდა. გარი. ძალიან სასიამოვნოა. ჩემთვისაც. აქამდე რატომ გვიმალავდით? Gary, ეს რუდია. დედი ყო შეხედე. Travis. არა ჩვეულებრივ რაც გამოიყურები. ეს რუდია. სასიამოვნოა. დედი ყო შეხედე. ძალიან მიხარია რომ ყველანი მოხვედით. ეს ჩემი ქმარია. დედი ყო. Morris. ეს ჩემი ქმარია. როდი? ბევრი მსვენია თქვენ შესახებ. ძალიან სასიამოვნოა თქვენი გასწრება. ჩემთვისაც. მადამ. მის დიტრიხ ვიღაც გალეგებულდება თამბობს სასტრაფო საქმე მოფსო. ნაბადია.
Gana amaze didi siamovneba arsebobs? Ra. Vidre sarkeshi sakutari tavit tkboba. Tkveni silamaze tkvebodi. Me Mercedes Lacosta var. Tkvenze bevri msmenia. Ჩემზე თუ ჩემსა და გრეტაზე? თქვენზე და თქვენსა და გრეტაზეც. აქამდე არ მომეცა თქვენი გაცნობის საშუალება. უფრო ლამაზი ყოფილხართ ვიდრე მეგონა. დიდი მადლობა. ძალიან ლამაზია. როცა ეს ხალხი ძალიან მოგაბეზრებთ თავს, შეგძლიათ და მირეკოთ. ჩემო მშვენიერო. Parisi მივდივარ. Როდი? გაიცანი მაიონა პარსონსი. გამარჯობა მორის. მადამ. Mr. Rudy Dietrich. ვიხარიათ აქონხარ? მე Mr. Ziberi ვარ. ჩემი გვარი Ziberia. ო მარლენ, იცი პირდაპირ ანათებ. ალბათ ძალიან ბედნიერი ხარ. როცა ცოლს ხმარი გვერდით დგას. ოჯახი, ოჯახია. ასე არ არის? რა შესანიშნავია? მისი ნამდვილი პრუსიელი ვის ლაპარაკობ, მაგრამ რა ვქნა? ასე გამზარდეს. შანხაის ექსპრესის შემდეგ რით გაგვახარებთ? ჯობია ჯოს კითხოთ, ამას ისწყვეტს. მართლა ჯოს ად არის? გამარჯობა მარია. მოგწონს კალიფორნია? მე აუზი მომწონს. თქვენ მიმბრძანდებით? ეს თამარა მატულია. ჩვენი გერმანელი ძიძა. ეს мама ჯამა ჩამოიყვანა. ძალიან საინტერესოა. Zati zevite tamashat. Maria tamadu. Мы тур месадималები. ჩვენთან ერთად რატომ არ ხარ? მე ვარ 1500-ზე ვარ. რატომ? ახალი ფილმი გადავიღეთ. რუდი ჩამოვიდა. ყველაფერი ისე როგორც შენ გინდოდა. არჩევნებზე ნაცისტებმა გამოიმარჯვეს. რა? ხო. ახლა მოვიცვენე რადიოთი. მე რა ამით ქვეყანა არ დაიქცა? დაიქცება. თანაც ძალიან მალე. როგორც მოვიდნენ ისე წავლენ. დაიქცნენ რამდენიმე ევრელმა და თო ქვეყანა ბოლო პერიოდში. ბატონ არიელებს დიდა და არ უყვარვართ. ჩვენ ხომ ნაცისტები არა ვართ. წაიგეთრე შენ ზერასერენ. წერერო სამშობლოს უღალატე, რადგან ის ებრაულ ფულზე გაცოლა. თურმე უსახურ ბოზებს თამაშობ, იმიტომ რომ ებრაელი რეჟისორის მსხვერპლი ხარ. წერერო შენ გერმანიას ეკუთვნით და რეიხს უნდა რომ სამშობლოში დაბრუნდე. კვირას ისულელე. მართლა? დილანშვიდობის. დილანშვიდობისა. სულ ძერს ვარდება. აქ ორი კედლების კი არაფრით არ ვარგა. მარლენ, მომისმინე. კავას დალე. უნდა ვილაპარაკოთ. მარტო, რა თქმა უნდა, თუ კი შესაძლებელია ეს ამ სახლში. გისმენ ზირფესო. ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. რაზე ამბობ? შენსა და ჯოზე და ჩემზე. და რა თავარია ბავშვზე? მარლენ, ბავშვი აქ თავს ცუდად გრძნობს. ბავშვს ამასახში ოჯახური გარემო სჭირდება. მას მისაბაძი მაგალითი უნდა. მას უნდა რომ ისწავლოს. მე შეუძლია ჩემგან ისწავლოს. შენგან რა უნდა ისწავლოს? ყოველ გუთხეში ყველა კარის უკან შენი საყვარლები გელოდებიან. მართლა მომიგო. მარია ხელიდან წავა თუ ასე გაგრძელდება. ხელიდან წავა? სხვაზე შორის პატარაობიდან შენ საყვარელს უყურებს, რომელიც ყურღლივით სულორსულადა, წეცდაში სამჯერ აურსულებ. უკანასკნელ გეუბნები, სიტუაცია თუ არ შეიძლება რადიკალურად თუ არ შეიძლება, ჩვენ შულს წავიყვან და გერმანიაში დაბრუნდები. თვალის დახამხავებასაც კი ვერ მოასწრებ. სადაბრუნდები ნაცისტებთან? ეს იქნება საყოველთაო სკანდალი. ქმარი ტოვებს ცოლს. მე ვერს მუშაობ. სოფლიაში ყველაზე მაღალანაზღაურებადი მსახიობი ვარ. მე მგონი ცოტა პატივისცემას მაინც გემსახურებ. ან ისეც მიმიღებ როგორიც ვარ, ან შენ თვითონ მოგიწევს ფული შოვნა. ვერავინ ვერ წამართ მე შვილს. გაიგე? მე მისი мама ვარ. მე კი დედა. არა, შენ დედა არ ხარ. დედები ასე არ ექცევიან. მარია, მე მალე დავბრუნდები.
Studio Paramount Pictures. Didam shudo bisa. Nu nervulo bajia. Me shen arazdros migadoves Maria. Gamarjoba Maria. Gamarjoba. Gamomartve dgeiden chemi asistenti iknebi. Sarkes rogors ki vaxseneb, sadats arunda iqo mashinve chentan gachtebi. Shezleb amas. Gadagebebze me tsameqvan kholme. Ratkma unda dgeiden shen chemi chrdili iknebi meki sheni. Dilam shidobisa, Marlen. Gamarjoba Travis. Zukori gatsofebulia. Rato? Imidom rom siasamoris betvi moitkhove. Es ki dzvirijdeba. Rakna Ekaterinis rols vasruleb. Producers mkholod isa interesebs pulis admidis. Akhla gaigebs. Jgupis evrebistvis tsulianis tsamogeba ar dagavitsqdas. Mis Dietrichesmis kibes adadgat. Ბაჭია, შენ გარისთან ერთად წახვალ. ყურადღება მიაქცია. Ну, ღელავთ, მადამ. ბანანი გაიძიეთ. Ja, denn ich kann nicht gelodet. Uge schon adria. Weil das tun ja nicht gar umas bin zdebi. Du შეიძლება da mekhvare. Gehst es meins asagete. Ach, sajmeno darmosulart. Vici jerar gavgijebova. Achla veichat mushaobas. Dadostriani chama. Shen Ekaterine didi khar. Ha, vici, amitomats mevtsqet ra unda gavaketo. ყველას ტუნიანს მომასპინძდები. არა, გადასაღებ მოედანზე იმას გაგდებ, რასაც მეკითხვი. მე ვარ რეჟისტორი. შენ? შენ ტირანი ხარ. პოვერი მართალი იყო, პატი მოყარეობა არ გაგრია, მაგრამ უნიჭო ხარ. ამერიკელო არა რაობა. ბოროტო მონსტრო. ძალიან კარგი. Проблема გადაჭრილია. Можно было შეგვიძლია უშავა დავიწყოთ. Радис დაბრუნდებით სახლში мамастан. ახლა შენი სახლი აქ არის, ჩემო ბაჭია. აქ სულ მარტო ვარ. ზოგჯერ მე ასეთი გრძნობა მაქვს. ის ესე დროს რას ვაკეთებ? საში ვიყურები და ვარსკვლავებს ვითვლი. როგორ ჩემს აყვარელ სიმღერაშია? ჰო. ვარსკვლავები რომ არ ჩანს. Реализи მომზადებულია სრულად კომის მიერ. ისმენ გერმანიაში მინდა დარეგვა
Mercedes? Marlene var. Mokhal çantan. Berlin'im. Atas gaz 37 litre zamkulu. Hebreylevi de kino industriye hubamen Germanel msakhiyobas. Germanel msakhiyobam Marlene Dietrichma im denizeli gadara Hollywood Hebreyli sakmostemis garebot suashi romis Germaneli agar aris. Hebreyli rejissori mas mkhodot bozebisa da tsnedatsemuli khalebis roles azlebs. Is arkhnis namduli khales sakhes rogorstats Germaniis Reichis ghirseuli tsarmomadgeneli imsakhulebs. Marlene tavis samshobloshi unda davrondes da germanuli kinos avangardshi chadges. Is agar unda iqos iaraghi Hollywoodis Hebreylebis khelshi. Ձաղլի խեպս կարավանի միտիս։ Ամստատի էպց հատոմ գիտ խոլով։ Մատի գամող են էպամ խոլով էրդիր ամիսուշ է իձլեպա։ Պտխիլադի խավիլության։ Շենտան։ Հարգադիս ուգոր վերվիտանը, վացիսուլ Բերլին շիրատ ոմար չամոտես։ Եմի դեպրում գեպերսին խոլո դամասել ու դեպա։ Զալցբուրգիմ, ատաս խրաս ոտտա չիտնետիցլ զապխում։ Ամդենց նուջան բաջ է արգած գենոց։ Չեմ ու պատարավ։ Նոմեցադարոգոր մի խարիատ չեմ թանրտատրում մոտի խար ամերիկաշի։ Դամի, շեն չեմի ուսախ որլեսի ադամիանի խար։ Շենքի չեմի։ Հակ ճեր տիրոդի։ Արարաս եմ Մարիա ուգ է դիգողո խարդակ արգադիս էր ումարիս դղեր բիրոց ադամիանի ոտգանիլի է։ Մենցղ շիրատ որ ոտգանիլի։ Ես եկ էրդ մենեց գավարդ։ Ձամոտի։ Դիցի մամած գամոխոր ծուտխասիը, ծեղումասիը։ Սասոսլերից արմապս։ Չեմ ունձ բրպասոտ ամի։ Չեր մզադարախար։ Դետաս ունդարոմ ծավիտետ։ Ձարիր։ Սա դիդակ է ձվետ։ Կարգի։ Ավտոգրապի գինդա։ Իյախ։ Նաքույ է։ Կանիմ։ Մեծ կոնդա ասետի բլոգնատի։ լինա։ Շեն թյան սոպլուս է գոտնի։ Մա ինչ է մախվետիր։ Շեն դա մեծ ախերդա, բարաս վիզամը։ Հան դինջեր դա գիրեք է։ Սաստումորով կամիաշեր ծխորով, մոխա։ Հետքոն ունդեք արլ։ Մեր դու չեմ ասեմ գոնի է, սա ուգունե գավիդա։
Карл. Састунос мебатроне моацхо специалურად ჩვენთვის. Дедя ჩემს ბერლინში ზუსტად ასეთი ქონდა. შენი ყველაფერი ბიტა მაქვს. ძალიან მინეტრება დედა. ფთხოვი ჩამოსულიყო, მაგრამ არ მოინდობა. შენ ზრასაც წერენ ყველაფერს ვინახავ. დედას როგორ შენ წერილებს წერ? შენი ყველა ფილმი ვნახე. მოდი ფილმებმა წარმატება არ მოგვიტანა. ნუ ამის გამო ნერვიულობს, ჩემთვის კი სულ ერთია. ეს პარიში ჩავწერე. ის სატრფოს დავიწყებას ცდილობს, მაგრამ ბოლოს მაინც მას დარჩება. პირისპირ დგანან და არიციან. არიციან რა უთხრენ ერთმანეთს? მანალურად ეჩვენებათ ეს ყველაფერი. ადრე რა ადვილად პოულობდნენ სიტყვებს. ახლა კი სათქმელი აღარა აქვთ. არ შემეცლო არ მენახ. დაი. Lena, მე უნდა დაბრუნდე. Okay, მე თვითონ ჩამოვედი, რომ ძალიან მინეტრებოდი. Ich zogjer iseti uimedebis gansta meuphleba rom adgils ver poulob. Kholo chen gverdit ugznab tavsobs aptkhot. Chen iseti mugtonva rogorits var. Siqvarulze kortilze iset ragatsebze melaparakebi rats arasodes momitkhovia shengan. Tsdelobdi chen ugznabebi ar gamomishgavnebina. Akhla rogor meubnebi ukanda davrundeo. Chen memjirdebi Karl. Zamodi chemtan ertad Amerikashi. Ktkho. Lena, შენ თვითონ არ თქვია ჩემი მოწოდებაო? მეც მაქვს ჩემი მოწოდება. შენი ნაცისტები. თუნდაც. წამიყვანე აქედან. სრულ თავისუფლებას გაძლევ. უკვე დიდი ხანი აღარ გეკითხები სადადი ხარ, მაგრამ ზოგჯერ. რა? ზოგჯერ ჩვენს გვჭირდები. ჰაილ ჰიტლერ, ჰაილ ჰიტლერ. ბატონი ლინგე და მოლნერი ბერლინიდან ჩამოგზავნდნენ. რეიხს კომიტეტის წარმომადგენლები არიან კულტურის განხრით. როდის სტუმრებს ველოდებოდით? პატიცემულო ქალბატონო, ბოდიშს გიხდით ასეთი მოულოდნელი სტუმრობისთვის. დაბრუნდით ბატონებო. თუ ძალიან გინდა მათთან ლაპარაკი, შეგიძლია დაშდე და ელაპარაკო, მე კი სამწუხარო დრო არ მაქვს. სულ 5 წუთს გაგაცნოთ, ფრაუ დიტრიხ. თანაც ფიქრობ ეს თქვენს ინტერესებშია. ჩემს ინტერესებშია? თქვენ რა იცით ჩემი ინტერესების შესახებ? სამწუხარო თქვენ არც ერთ წერილს არ უყვარდეთ, რომელსაც ამერიკაში გიგზავნიდათ. ფიურერი. ვინ? მოკლედ უფაშოვნდათ რომ კლავ მათთან იმუშაოთ. გერმანიას. დიახ, გერმანიას სურს რომ დაბრუნდეთ. თუნებას მომცემთ, სწორედ ასე ვიტყვი. ბატონო მოლნერ. ბატონო მოლნერ. თქვენ რა სერიოზულად ფიქრობთ რომ გერმანიაში დაბრუნება და მუშაობა მინდა? მას შემდეგ რაზეც გაზეთები შემდეგ წერდნენ? იმ საშინელი ლანძის შემდეგ გინდათ რომ ბერლინში დაბრუნდე? ეს რომ სასაცილოა. მინისტრი გებელსი იზრუნებს იმაზე რომ პრესა მხოლოდ კარგი რეცენზიები დაბეჭდოს თქვენზე. თქვენ ყველაზე კარგი მსახიობი ხართ, გარწმუნდეთ.
მუშაობისთვის საუკეთესო პირობებს შეგიქმნით. თქვენ რაიხს ჭირდებით. მაგრამ მე არ მჭირდება რაიხი. დიდი მადლობა. ხუთი წუთი უკვე გავიდა. ბრავო დიდრიხ, ეს ნაჩქარები გადაწყვეტილება ხომ არ არის? ჩემი ქმარი გაგაცილებთ. თავაზობთ კიდევ ერთხელ და ფიქრდეთ. დიდი მადლობა. ეს ჭკვიანური იქნება, ბრავო დიდრიხ. ჭკვიანური. არ შეგეძლო ცოტა უფრო დიპლომატიურად მოქცეულიყავი. ნაცისტები ვი დიპლომატიურად. ჰოლივუდი 1989 წელი. მომბეზრდა ყველაფერი. რა? აღარ შემიძლია სტუდიაში მუშაობა. დავიღალე. ისინი მართლაც ამბობენ, დასვენება მჭირდება. ჩემი ყველა ბოლო ფილმი ჩავარდა, ისინი ფიქრობენ, რომ შენს აღარ მიჯერებ. კი, მაგრამ ჯო, ჩვენ გეგმები გვაქვს, სამუშაო გვაქვს. დროა ჩემი ულამაზესი ჩიტი გავუშვა, ჩემს საუკეთესო ქმნილებას უნდა გამოვეთხოვო. არ ვიცი ამას როგორ გადავიტა. შენ ამას არ გააკეთებ. ფიქრისთვის ბევრი დრო მქონდა, სანამ წასული იყავი. ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. ფრაუ მარლენ ზიბერ. შენთან თუ დავრჩები, განწირული ვარ. შენ ამას არ იზამ. მე აღარ გჭირდები. ყველაფერი დამთავრდა, მარლენ. ორჩა. შენ უნდა შემიძლია. შენს გარეშე არაფერს არ წარმოვადგენ. ყოველია. გერმანიაში მხოლოდ შენს გამო არ დარჩი. გერმანიაში არ დარჩი? გაგიჟდით. შენ მემკლავ. მარტო მტოვებ. მოღალატე ხარ. ამას არასოდეს არ გაპატიებ. არასოდეს. წამიყვანთ? რა თქმა უნდა, მადამ. დილამ შედობის არაზი. დილამ შედობის ფრაუ დიტრიხ. უკვე აქ ხართ? ანდრე მოვედი, მაინც ვერ ვიძინებ. ცუდად ხომ არ ხარ? გერმანიიდან ცუდი ამბები მოდის, ჩემს ოჯახთან არ ვებულობ, განსაკუთრებით დედაზე. ნო, შენი კარგად მესმის. მეც ბევრს ფიქრობ დედაზე. მინდოდა აქ ჩამომეყვანა, მაგრამ თვითონ არ მოინდობა. გამოაცხადა ბებერი ხის სხვა ადგილზე გადარგვა არ შეიძლებაო. შენებთან დარეკე? არა, ეს ჩემთვის ძვირია. დარეკე, მე გადავიხდი. ხშირად მეკითხებიან ხოლმე თქვენზე, როგორია ეს დიტრიხი? მაპატიეთ. თქვენზე დაუჯერებელ რამე ეწყვებიან. მე კი ყველას ვეუბნები, სულ სხვანაირია მეთქი, ნორმალური, ადამიანური. თქვენ ძალიან კეთილი ხართ. რატომაც არა. პოლი საკმარისად მაქვსას, რომ შემიძლია სხვებსაც გაუნაწილო. ძალიან მინდა სახლში დაბრუნება, მაგრამ მეშინია. ჩვენ ყველას გვეშინია, მაგრამ ამას არ შევიმჩნევთ, ასე არ არის? არა. არ შევიმჩნევთ.
Jo. Beverly Hills, 1954 წლის ზაფხული. Руди? Ты лучше добись сам из Дитрих. Руди, садхар. Пасок с радом Анцем. Сколи с моста в лесу, дай наша узет астребен и сети сахи гапс. Рача идине. Мне, арапери. Руди, ведь ром твой лист к Марге хехе, варас мала. Марлен, залиан ктхов. Хомици, журналисты бисам бави. Но уреба сахали фильмы без нахуй, слушай, сканса кутребит. Марлен Дитрих из Монет или Обит. Мисси Болла фильмы без аромата Белягошта. Дитрих смоге багар мокс. Мне моге багар мокс. Мне моге багар мокс. Марлен. Хореби. Марлен. Сам этим оребели мовида. Я сам фильм знаю, мне арун даве гоне. Раздрос мелодрама его. Мы с такой реале арум чаверда. Шем деги фильм не угадать зиг не ба. Шем дег фильм ши албат арц кадами гебен. Операция Оверлорди дает скорость до откислый эксюнис. Хайридем зиме артиллерии из Дахмара битмо капшире бисармия меворе фронты гасны. Генерал Эйзенхауэр из Метаура битва кавширует армиям, Терзе и Ериши с Митана Гамаджива Муахерха. Мадлова, Мерце, сакам дуэнда дай гэти винет. Джари Паризис кэмейзерс. Рогур Гасуны дауджиров хари. Не вил дивар, цавелит. Тами, сам ли сдали без дрова? Агар мин дать амреве, тхов. Мария Стерли Мовида. Бостон, театральная школа, Нью-Йорки. Руси, масавле великавс. Рогор Хардами. Там строгор кузнёбс. Там и рогор хар. Че Михайла ты мог донс? Их тебе, ше не игрос. Мы дыхаем элегантур лалас, он сезон из варсклавс. Украв чем спианулас, да вахархеб амхалс. Мы захиан элегантур лалас, олес залин вуқарвар, маграм пианулостан, веравис вермеге шопт. Тами, гекопа. Туке вин мегабедас да укан габум койба, гуэрдэбс да ули лалэб, да пэхэбс да валэца. Лола, лола гайс, мис Хойлган. Чем зден ахвазе? Гоне бас каргавен. Кацеби, кацеби гоне бас каргавен. Тами, гекопа, кто? Арави не рвешь дебе. Арави сарвако, цеби им пианист из гарда. Эрта твим гэрэп, чё нам сим гэрэс. Медзахиан элегантур лолас, ам сезон из варсклос. Вукрав чем спианулас, да вахарэб ам халс. Кто? Руди мы инс дамы дове, карги. Залиан бёрд замал сигеп. Рак на вервизинеп. Сам леби стресс мехсниз. Эсэгим уге багар мамакс.
ჩავარდნებსაც უნდა შეეგუო. ცხოვრებაში არსებობს შავი პერიოდები. შენის ალბათ კარგად იცი. მარლენ. მე მივალ. ის მე მედახის. მარლენ. მარლენ. დამი. მოდი. მოდი ჩემთან. სულთან გაყინული ხარ. არ მინდოდა როდის ენერვევა. რა მოხდება? მოცელი მომეშალა. მერთე ჩემო. ორსამ კვირაში უკვე გარად იქნება. მომიც დამთავრდება. მე და დამი ახალ ცხოვრებას დავიწყებთ. რას ნიშნავს ახალ ცხოვრებას დაიწყებთ? აქედან სადმე შორს სოფელში დავსახლდებით. ფერმაში. მამიკო, იქ ორივენი გაგიჟდებით. მოკლედ ყველა მტოვებს. არდენი, 1954 წლის ოქტომბერი. როგორ ხარ ბიჭებო? მარლენ, მომზადეთ. გამარჯობა. შეიძლება ავტოგრაფი? მადლობთ. გამარჯობა. მარლენ, მაკოცებთ? გამარჯობა. მარლენ, ავტოგრაფი შეიძლება? ნახეთ რა შმაკია. გერმანელი წყვეების ატყავთ. მათი ნახვა გინდათ? დაჭრილებს ნახავ. მარლენ? იცი ვინ ვარ? ცისფერი ანგელოზი. შენ გაუძლებ ამას ხომ ასე? მარლენ. რა ქვია? ანსი. საიდან ხარ? ბერლინიდან. ყველაფერი კარგად იქნება. ომი უკვე დამთავრდა. კი. მადლობა ღმერთს. შენ ძალიან ახალგაზრდა ხარ ამისთვის. ჩემთვის არავის არაფერი უკითხავს.
როგორ ხარ ბიჭებო? თქვენთან რაღაც ძალიან ცხელა. Мисс Дитрих. Нет. А вот куда? Мы когда-нибудь через башек из леда мы хмарут. Ესოდეს გნახავდი. მე სულ გელოდებოდი. მაგ საიდან გაჩდი? ეს გძელი ამბავია. შენია ყოფდან ძალიან სახიფათო. აუცილებლად უნდა მენახე. გიყვარდეს სანამ შეგძლია სიყვარული, სანამ ჩამოხრავს ბედისწერი საათი, სანამ გულმოკლული აქვითინდები შენი ძვირფასი სატრფოს საფლავზე. გიყოფა კარდე. ო გაუფრთხილდი ამ სიყვარულს, რომ სათუთად გული თვატარო, ვიდრე სხვა ტკვება ამ ხორვალი უძირო გრძნობით. მე გავლენიანი ნაცნობები ვიყავ, შემიძლია დაგეხმარო. მარტო როგორ გაუშვით? ის ხომ მარლენ დიტრიხია. ქალს რა უნდა ომში მარტო? ყველგან ფაშისტები არიან, გაგიჟდით? წადით. თან ექვსი კაცი წაიყვანე. დაედათ გამომეთი მაგდალინა. ჩვენ დიდი ხნის წინ გადაწყვეტეთ ეს. არა კარგი. სახლი გაჩხრიკეთ.
Lina. Dacakit. Garni qarxar. Pshtqilat iqami. Biçebo, ak rasaketebt. Tken rasaketebt ak. Ezek jer kalskan martobas jirdeba kholme. Es tamashi ar aris. Vitsi. Khom sheizleboda mamqdariqavit. Marlen Dietrichi uqdavia. Berlini. Tempelhofis aerodromi 1955 წლის სექტემბერი. Деда. Რომიცა და შენს გამო როგორ ნერვიულობდი, შენს გამო. იმედი აღარ დაგბომბარე. ნებას მომცემ სახლში დაგიყვანოთ. დიახ, სახლში დაგიყვანით. Ава. Шехом германელი ხალი ხარ. რატომ გაცვია ამერიკელები სამხედრო ფორმა? შიშისგან ისევ კანკალებ. რომ იცოდე რა დღეში ჩააგდე საქაურობა. რა აღარ გადავიტანეთ დაბომბვების შიმშილი. სიკვდილს თვალებში ვუყურებთ. გამოდის რომ მომიწავაგეთ. თქვენ საშინელი ტერორისგან, იმ თქვენი ფიურერისგან გაგათავისუფლეს. შენთვის იოლია ლაპარაკი, აქ არიყავი. ყოველღამე. ყოველღამე შიშისაგან კანკალებდი, რაც ეს წეული ომი დაიწყო. შენ კი იქ ფილმებში გიღებდნენ, დიდრულ რესტორნებში ვახშმობდი. მე ფრანზე ვიყავი. ამბობენ რომ ამერიკელებთან ერთად გინდოდა ქალაქში შემოსვლა. მე მინდოდა რა შეიძლება სტრაფად ჩამოსულიყავი აქ. შენზე ფიქრობდი. შენს ქვეყანაზე? მე ამერიკის მოქალაქე ვარ. გესმის რას ამბობ? შენ აქ დაიბადე. რატომ ეგუებოდით ამ ყველაფერს? რატომ არ უწევდით წინააღმდეგობას? Марлен. Ну, да, ты пасо. Бევრი და მოხდა შენი წასვლის შემდეგ. Бევრი და შეიცვალა. Карლი როგორ არის? Das tut. Ich mag das. Da. Ай. აქ წერია მისი გვარი. ბოლოს წინააღმდეგობის მოძრაობაში იყო. პარიზში. სასტუმრო მაჯესტიკში იკრებებოდნენ. კარგი სასტუმროა. თავდასხმას გეგმავდნენ. ომის დამთავრებამდე 4 თვით ადრე ჩამოაღრჩეს ყველანი. უკვე გვიანი იყო. 54 წელს ეს უკვე ძალიან გვიანი იყო.
გერმანელი ოფიცრისთვის ამბოხება მიუღებელიაო, მეუბნებოდა ხოლმე კარლი. Ein deutscher Offizier meutert nicht, hat Karl immer gesagt. Schön, weil er verriet wurde. Ara. Nicht genau. Weil er verriet wurde. Bist du mich abgeführt? Mit dem Abadimres, dem geht es. Er hat es niemandem gesagt. Ich wollte es mir oben geboten. Er wollte. Obralot. Niemandem gesagt. Mathe ist es in der Bagwindau. Das gibt es hier auf die შენ მისი დიდი სიყვარული იყავე. მე ყველაფერი არასწორად გავაკეთე. შენ ის გააკეთე, რაც უნდა გაგეკეთებინა. Нью-Йорки, Карнеги Холли, 1975 წელი. მოსასხამი მომეცი ბაჭია. Реализи მომზადებულია სრულად კომის მიერ. ნახლა გამიშვი. მე სიყვარულისთვის ვარ დაბადებული. მე სიყვარულისთვის ვარ დაბადებული. სისულელეა ეს ყველაფერი. ქალბატონებო და ბატონებო, მინდა დღევანდელი საღამოს სხვა სიმღერით დავიწყო. მას ჩემი გარდაცვლილი მეგობრის ხსოვნას მიუძღვნი. ამ სიმღერას მას და სხვა დანარჩენი ჯარისკაცების ხსოვნას მიუძღვნი. ისინი იძულებულები იყვნენ ომში წასულიყვნენ, მაგრამ ეს სულაც არ უნდოდათ. მათ უნდოდათ, რომ მსოფლიოში მშვიდობა დამყარებულიყო. ცხოვრება უფრო სამართლიანი ყოფილიყო. ადამიანები კი უფრო ბედნიერები, მაგრამ ასე არ მოხდა. მითხარი სად გაქრა ყვავილები? მითხარი რა მოხდა? სად გაქრა ყვავილები? მითხარი სად გაქრა ყვავილები? გოგონები აღარ კრეფენ ყვავილებს. ეს ხალხი როდის მიხვდება ამას? მითხარი სად წავიდნენ გოგონები? სად გაქრა ყველა ერთად? მითხარი სად წავიდნენ გოგონები, რა მოხდა რა დაემართათ? მითხარი სად წავიდნენ გოგონები? ან მათი შეყვარებულები სად გაქნენ? ეს ხალხი როდის მიხვდება ყველაფერს? მითხარი სად წავიდნენ ბიჭები, რა მოხდა რა დაემართათ?
მითხარის აწავიდნენ ბიჭები, ბიჭები ომში წავიდნენ, ომში წავიდა ყველა. ეს ხალხი როდის მიხვდება ყველაფერს? Sag mir, wo die Mädchen sind, Männer nahmen sie geschwind. Wann wird man je verstehen, wann wird man je verstehen? Sag mir, wo die Männer sind, wo sind sie geblieben? Sag mir, wo die Männer sind, was ist geschehen? Sag mir, wo die Männer sind, zogen vor der Krieg beginnt. Wann wird man je verstehen? Wann wird man je verstehen? Maria Riva თავის ოჯახთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. Tamara Matuli 1965 წელს გარდაიცვალა სულით ავადმყოფობის კლინიკაში. ჯოზეფ ფონ შტერნბერგი 1965 წელს ლოს-ანჯელესში მოკვდა ინფარქტით. რუდოლფ ზიბერი ტვინში სისხლის ჩაქცევით მოკვდა 1976 წელს საკუთარ ფერმაში კალიფორნიაში. Samozdatin intlebis bolos chatarebuli ukanaskali konsertis shemdeg Marlene Dietrich-i ganmartovebi tskhorobda Parisshi. Sakhiebi publikis enashe agar gamosula. Igi 92 tsels gardaetsvela sakutar binashi. Miukhvedavat imisa rom didi khnis ganmarlobashi Germaniashi araketil ganzqobili damokidebleba khondat sakhiebis mimart. Misi ukanaskali surubili iqo Berlinis rayonshi. Schönbergis sasaplauze daesaplavebinat dedis gverdit. Karl Zeidlitz-ის სახელი მსახიობების არქივებში არ გვხვდება. ვინ იყო მისი ერთადერთი ნამდვილი სიყვარული, საიდუმლოდ დარჩა. Sag mir, wo die Blumen sind. Wo sind sie geblieben? Sag mir, wo die Blumen sind. Was ist geschehen? Sag mir, wo die Blumen sind. Mädchen pflückten sie geschwind. Wann wird man je verstehen? Wann wird man je verstehen?
Just one single